რამშობა სუცხოთის ახალი ამბები დანვარდობს წყალდიდობის შემდეგ კრასნოდარში ეპიდემიის საფრთხე დაჩნდა მიზეზი ძლიერი სიცხე და ანტისანიტარია რეგიონში 15000-ზე მეტი ფრინველი და პირუტყვი დაიხოცა რომელთა ნაწილი ჯერაც დაუმარხავია ეპიდემიის ასაცილებლად თვალად კრიმსკში სადეზინფექციო სამუშაოები მიმდინარეობს წყალდიდობის შემდეგ აღდგენითი სამუშაოების ჩასატარებლად რეგიონში 2600 მოხალისია მობილიზებული რუსეთში ინტერნეტ კონტროლი გამკაცრდა სახელმწიფო სათათბიროს ახალი კანონის მიხედვით ბავშვთა პორნოგრაფიასთან ექსტრემიზმსა და ნარკოტიკებთან დაკავშირებული ვებგვერდები დაიბლოკება. დეპუტატებმა ცვლილებები შეიტანეს კანონში ცილისწამების შესახებაც, რომელიც დანაშაულის შემთხვევაში ხოცლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დუმის გადაწყვეტილებას უფლებადამცველი ორგანიზაციები და ოპოზიციონერები ინტერნეტ ცენზურად აფასებენ. ქსელი თავისუფალი უნდა იყოს, უნდა არსებობდეს რეგულაციები. ეს ძალიან რთული საკითხია. ერთი მხრივ არ შეიძლება ზედმეტად დარეგულირება, მაგრამ მეორე მხრივ არ შეიძლება კანონის ჩარჩოების მიღმა დატოვება. უფლებები უნდა იყოს დაცული, მათ შორის გამოხატვის თავისუფლების, მაგრამ ამავდროულად ეს უფლება დაცული უნდა იყოს სიძულვილისგან. ინტერნეტი ერთადერთი ადგილია, სადაც ოპოზიციური დისკუსია შეიძლება გაიმართოს. სატელევიზიო არხები დახურულია, რადგან მათ სახელმწიფო აკონტროლებს. ინტერნეტის აუდიტორია უფრო დიდია, ვიდრე ტელევიზიის, მაგალითად ერთი თვის წინ იანდექსმა პირველ არხს გაუსწრო. სწორედ ამიტომ აწუხებს ეს საკითხი მთავრობას და ამიტომ სურს ინტერნეტის შეზღუდვა. ასადის მთავრობა დიპლომატმა დატოვა გადადგომასთან დაკავშირებით ერაყში სირიის ელჩმა სპეციალური განცხადება გააკეთა. დიპლომატი სირიელ პოლიტიკოსებსა და სამხედროებს თანამდებობის დატოვების დენ მოუწოდებს. ასადის რეჟიმი ბოლო ერთ თვეში 30-ზე მეტმა სამხედრო მათ შორის გენერალმაც დატოვა. ტერორტი იემენში დედაქალაქ სანაში მომხდარ აფეთქებას 22 პოლიციის ტრადეტი ემსხვერპლა თვითმკვლელმა ტერორისტმა ტრადეტების წავლების დროს აიფეთქა თავი. ალ-ქაიდას ტერორისტი მძიმე დაიჭრა და მოგვიანებით საავადმყოფოში გარდაიცვალა. აფეთქების შემდეგ მიწაზე დაგდებული ტერორისტი დავინახე. მარჯვენა ხელი და ფეხი მოწყვეტილი ჰქონდა, თუმცა ჯერ კიდევ ცოცხალი იყო და მითხრა რომ თავდასხმა განახორციელა. პაკისტანში თალიბები საპატიმროს დაესხნენ თავს ტერორისტებმა ციხის 9 თანამშრომელი მოკლეს. შემთხვევა ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში მოხდა. ბოლო თვეებში ავღანეთის საზღვრის სიახლოვეს ტერორისტები გაარტიურდნენ. თალიბები პაკისტანელ სამხედროებსა და პოლიციელებს თითქმის ყოველ დღე ესხმიან თავს. ბოლო ორ კვირაში 20-ზე მეტი პაკისტანელი ჯარისკაცი მოკლეს. როგორც კი კარი გავაღე, ორი მოტოციკლეტი გაჩერდა. ექვსმა ნიღბიანმა შენობის მიმართულებით სროლა დაიწყო. ღმერთს დიდება, ყვიროდნენ ტერორისტები. თავდასხმა 12 წუთი გაგრძელდა.